Picrop șemat gomis da sat scrisi și sat zlua gargo ulipikei. O să mișe sa hebem gistan interviu și dava debata controlul seronului centris director. Mamiran gam realizăm ganat schada. Misit kmit covid izdre urșem trobis raudenoba atas sahce stum samati umravle sobam subuki pormit mim dinareops. Da meșudet al respecti sa vara udot șemat gomis da sat scrisi ikneba. Kit hoze dat este batuara raimit epișez gudubi amiran gam realizăm asuhop strom virusis martuis principe bișet sulilia. Da izraime pormit chaketops agar sajuroops. Virusia cum de bare bare respirație ule virusa bist eseps romelici o gripis virustan mimartabit. Akit gen midis tumca pandemia, ger ise varda srule bula atschadep samiran gamparalice. Turkeci adgilobrivi bazristuis gankutnili medicamentebis pasi izrdeba. Recep Tayyip Erdoganis mier 7 ივლისს გამოცემული ეს ბრძანება ფარმაცევტულ პროდუქტებზე ახალ ტარიფებს ადგენს. Წინა ბრძანება, რომელიც დღემდე მოქმედებდა 2017 წელს იყო მიღებული და მისი გადახედვის საჭიროება თურქული ლირის გაუფასურებიდან გამომდინარე დადგა. Დადგენილებით განსაზღვრულია მოგების ის მაქსიმალური მარჟა, რომელიც სააფთიაქო ქსელსა და მედიკამენტების მიმწოდებელს შეუძლია კონკრეტული ღირებულების წამლისთვის დააწესოს. Bunăbrivia Turkeci tarifebis sruleba sakartveloshi im saaptiako kselebshi arsebul medikamentebzec aisakheba, romelic mezobeli sakhamtsifodan shemodis. Farmadepos kselis khelmzvaneli chventan saubarshi adastureps, rom momtsodeblebma ukve gaaphrtkhiles, rom akhali shekvetis gaphormebisas mat tsamlebis 25%-it zvirat shesqidva mouzevt. Pasebis 25-30% zrdis shesakheb atskhadebs farmatseptta asotsiatsiats. Tumtsa mati tkmit gadzvirebis miukhedavat turkuli tsamlebi evropultan shedarebit მაინც იაფიან სეგმენტში დარჩება. Კონკრეტულად როდის აისახება ახალი ტარიფები სააფთიაქო ქსელებში, ეს დამოკიდებულია რა ნაშთი აქვთ დარჩენილი აფთიაქებს. Თურქეთიდან მედიკამენტების ბაზრის გახსნის შემდეგ 5 თვეზე მეტი გავიდა. Ჯანდაცვის სამინისტროს მონაცემებით საქართველოს სააფთიაქო ქსელებში თურქეთიდან იმპორტირებული 400-ზე მეტი დასახელების მედიკამენტია ხელმისაწვდომი. Ბაზრის გახსნის შემდეგ კი ფასები მედიკამენტებზე 60-80% არის შემცირებული. Სამინისტროს სტატისტიკის თანახმად მარტიდან 24 ივნისის პერიოდში მოქალაქებმა მედიკამენტების შესაძენად 23 მილიონი ლარი გადაიხადეს. დაზოგილი თანხა კი 51 მილიონი ლარია. Oficialuri statistica აჩვენებს, რომ მიმდინარე წლის 5 თვეში საქართველოში 155.9 მილიონი დოლარის ღირებულების დაფასოებული მედიკამენტების იმპორტი განხორციელდა. Გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით იმპორტის ღირებულება 12.5%-ით, ხოლო შეძენილი საქონლის მოცულობა 43.3%-ით არის გაზრდილი. Rat შეეხება ქვეყნებს, ისევე როგორც გასულ წლებშიც მიმდინარე წლის 5 თვეშიც, მედიკამენტების მთავარი მომწოდებელი ქვეყნების სათავეში თურქეთია. Მეზობელი ქვეყნის ბაზრიდან აღნიშნულ პერიოდში მედიკამენტების იმპორტის ღირებულება 34.7%-ით, ხოლო მოცულობა 85.8%-ით ზრდის ტრენდს აჩვენებს. Რა გავლენას მოახდენს თურქულ წამლებზე ახალი სატარიფო პოლიტიკა, დღეს ამის თქმა რთულია, თუმცა ფაქტია, სხვაობა ბაზარზე წარმოდგენილ ევროპულ წამლებთან შედარებით ისეთივე თვალსაჩინო აღარ იქნება, როგორც ეს აქამდე იყო. Რამდენიმე კვირაში საქართველოში თურქული მედიკამენტების ფასი მინიმუმ 25-30%-ით მოიმატებს. 2022 წლის 1 ივლისიდან კომპანიები ვალდებულები არიან საკუთარ შენობაში სამუშაო სივრცეში პირველადი სამედიცინო დახმარების ერთიან მეტი ოთახი განათავსონ ან მიზნით სპეციალური ადგილი გამოყონ. Თავრობის მიერ დამტკიცებული დადგენილების თანახმად პირველადი სამედიცინო დახმარების ოთახები სპეციალური დანადგარებით უნდა იყოს აღჭურვილი. Ამასთანავე შესაძლებელი იყოს საკაცით გადაადგილება. Აღნიშნული კანონი ეკონომიკური სფეროს ყველა სექტორზე ვრცელდება. Გამონაკლისი მხოლოდ სამთო მოპოვებითი მრეწველობა. Თევზჭერა და დროებითი მობილური სამუშაო ადგილები იქნება, სადაც რეგლამენტის მოქმედება არ გავრცელდება. Საქართველოს აღსადებული ვალდებულება, რომ ეტაპობრივად კანონმდებლობა და მათ შორის შრომის კანონმდებლობა დაუახლოს ევროპულ სტანდარტებს. Და უნდა აქედან პირველი მსხვილი რეგლამენტი, რომელიც შეიმუშავეთ, ეს იყო შრომის უფლების კანონი, სოფლის კანონის სახით და დანარჩენი სექტორული მიმართულებით. ჩვენ მუშაობთ 24 წლამდე შრომის მიმართულებით, ყველა სექტორული მიმართულებით იქნება შესაბამისი რეგლამენტები, რომელიც უსაფრთხოების და ჯანმრთელობის სტანდარტებს დაანგიდრებს თანამედროვე ევროპული სტანდარტების მიხედვით.
Შრომის ინსპექციაში განმარტავენ, რომ ამ ეტაპზე რეგლამენტი მხოლოდ იმ სამუშაო ადგილებზე გავრცელდება, რომლებიც განთავსებულია იმ შენობა ნაგებობებში, რომლებზეც მშენებლობის ნებართვა დადგენილების ამოქმედების შემდეგ გაიცა. Უკვე არსებული კომპანიები კი ორწლიანი საშეღავათო პირობებით ისარგებლებენ და მათ აღნიშნული რეგლამენტით გათვალისწინებული პირობების შესრულების ვალდებულება 2024 წლის 1 ივლისიდან ექნებათ. Თუ კომპანიები გაფრთხილების მიუხედავად დადგენილებით გათვალისწინებულ პირობებს არ შეასრულებენ, მათ სამუშაო პროცესი შეუჩერდებათ. Standardulat, rasgol, ჩვენ შრომის საფრთხეების მიმართულებით, პირველ რიგში გაფრთხილება, მეორე დაჯერება, თუ რამდენიმე ჯერ მერე მარი თვალისწინებს კომპანიას სამუშაო პროცესის შეჩერების გადაწყვეტა, სტანდარტულად ცდილობდა ამ რეგლამენტის მახსოვრებას. Კომპანია მეგადორსის დამფუძნებელი რაულ გაბაიძე, რომელიც საწარმოს გაფართოებას გეგმავს, ახლა ვალდებულია იმ შენობაში, რომელსაც აშენებს, პირველადი დახმარების სამედიცინო ოთახი განათავსოს. თავად გაბაიძე აღნიშნულ გადაწყვეტილებას მიესალმება და ამბობს, რომ მის დაწესებულებას სულ მალე 10 კვადრატულ მეტრ ფართობზე განთავსებული სამედიცინო ოთახი დაემატება, რომელიც ყველა საჭირო დანადგარითა და სამედიცინო ინვენტარით იქნება აღჭურვილი. Არის აუცილებლობა, უნდა გავაკეთოთ და Vădăm în parostat, fără un sfat, ar gândi să vadă, ne va arăta ce stă. Ar apel de azi, în debat, pe salobi, imediat e cneba, dar uite, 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 sunt ram din antat smovic, am măcul pe rioci, medicin, sa medicin personalist, au ținut lui Varai, sa vând, a creat sa vând, a ieșit odes. A ieșit toneze, și vive la Dahlova, Helis, tu la Rați, și vive la Dahlova, dar a ținut la Aseti Kadri, a fost la Dahlova, dar a ieșit. Კომპანია დიოს გენერალურმა დირექტორმა თამას დაუშულმა თანამშრომლების უსაფრთხოებისა და დაცული გარემოს შექმნის მიზნით კომპანიაში სამედიცინო ოთახის განთავსების გადაწყვეტილება კანონის ამოქმედებამდე საკუთარი სურვილით ჯერ კიდევ ერთი წლის წინ მიიღო. მის კომპანიას კვირაში 2 დღის განმავლობაში ექიმი სტუმრობს და იქ დასაქმებულებს საჭირო სამედიცინო დახმარებას უწევს. გარდა ამისა, დიოს თითოეულ თანამშრომელს პირველადი სამედიცინო დახმარების შემსწავლელი პრაქტიკული კურსი აქვს გავლილი. Mi-am gândit Robert Beverly companie și dacă tot ora se dă de asta, dar dacă tot ce ideea pro gagon job este bine, când am șoul dis chanta twis chanta vo vizita twis pirobebi da, dar dacă tot ce au gătemina englezobebuli ekimis otaxi, chens partnio sa dat ro companie sa netan iro iro sta netan gano khortsio te sa piloto proekti, ets is twis tin normas gamakta, qualaper maman chen shegikhla gatsilebit upro metat datsubobis sherzdeba. Business sectorist Armabadgen Lebi Aknishnuli Kanonis Shemoghebas da kompaniebistvis akhali evropuli valdebulebis amokmedebas dadebita dapaseben, tumtsa pikroben rom dadgenilebis strafa damokmedebistvis mtavari kheli shemshleli faktori sferos tsarmomadgenlebis naklebi informirebuloba. MBC Georgia-ს გენერალური დირექტორი სანდრო რატიშვილი ამბობს, რომ მთავრობამ უნდა აიღოს ვალდებულება და განუმარტოს საზოგადოებას, თუ რისთვის შემოდის ეს კანონი, რას ისახავს მიზნად და როგორ შეეხება თვითოულ კომპანიას. ეს არის ის რეგლამენტი, ის კანონი, რომელიც ძალიან კარგად, ადეკვატურად პასუხობს სწორედ ევროკავშირის სტანდარტებს, სწორედ ევროკავშირის მაღალმოთხოვნებს, კონკრეტულად ადამიანების უსაფრთხოების და შრომის უსაფრთხოების მიმართულებით. ხარვეზი ამ კანონსაცაა აქ იმ კუთხით, რომ არ ხდება ფართე წრეებისთვის, განსაკუთრებით ბიზნეს წრეებისთვის, ვისაც ეს უშუალო შემოღებულია, ამის კარგად ახსნა, განმარტება და მათი გათიცნობიერება ამ კანონის ნიუანსებში. Შრომის ინსპექცია სამუშაო ადგილზე მომხდარი უბედური შემთხვევებისა და პროფესიული დაავადებების მუდმივ მონიტორინგს აწარმოებს. 2021 წლის საანგარიშო პერიოდში სამუშაო ადგილზე გარდაიცვალა 37 და დაშავდა 253 პირი. დაშავებულთა შორის 37 ქალი და 216 მამაკაცი იყო. დაშავებულთაგან 58 შემთხვევა კლასიფიცირდება როგორც მძიმე უბედური შემთხვევა, 195 კი საშუალო სიმძიმის უბედურ შემთხვევა. Ხოლად არის შეფასებული. 2023 წლამდე გამიხანგრძლივა ევროკომისიამ პროაქტიულად დრო იმისთვის, რომ ჩვენ შევძულოთ ამ 12 პრიორიტეტის დაკმაყოფილება. Რა გზავნილია ეს და როგორ უნდა ითარგმნოს ეს გადაწყვეტილება? Თქვენ რა სულისკვეთებას ხედავთ ამ გადაწყვეტილების მიხედვით? Პირველ რიგში მე მინდა გითხრათ, რომ ევროპის სწრაფვა, ევროკავშირის სწრაფვა, სწრაფვა მიმნიშნავს საქართველოს, ქართველი ხალხის და საქართველოს ხელისუფლების არჩევანი. Ეს არის ის ვექტორი, ისკენ ჩვენ უნდა მივდიოდეთ, მივდივართ და მივისწრაფვით და ვფიქრობ, რომ არჩევანს ალტერნატივა არ გააჩნია.
და წერტილი. ეს ერთი, მე ვიყავართ ერთად, თუ ერთი. ეს სასახათასია. გარდა ამისა, თქვენ მიგეხსენებათ, რომ ჩვენ მქონდა გარკვეული საშინაო დავალება, ეს არის კითხვის შესება. Ახლა ჩვენი კომიტეტი პარლამენტის კუთხით პასუხისგებელი იყო სამ წყობასთან დაკავშირებით, ეს არის ცენტრალური ბანკი, ფინანსთა სამინისტრო და სახელმწიფო აუდიტი და საპარლამენტო ზედამხედველობის კუთხით. Და მნიშვნელოვანი იყო, რომ ამ თვალსაზრისით ჩვენ სამშვიდობო ჩავატარეთ, შევარსეთ და პრეტენზიები ამ კუთხით არ ყოფილა, მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი კარგად იყო და არა მარტო დამაკმაყოფილებელი იყო ჩვენს მიერ ჩატარებული სამშვიდობო, არამედ პოზიტიური შეფასებების დამსახურება. თქვენ იცით, ახლა საქართველოს თავრობას გაახმაურა, ჩვენი შედარებაც იყო მაგალითად იგივე, როდესაც ევროკავშირის შეფასება იყო, ეგ ცენტრალური ბანკთან დაკავშირებით იყო შეფასება, რომ სავალუტო ფონდი აღნიშნავს და ასე შემდეგ, რომ სწორი მაკროეკონომიკური და მონეტარული პოლიტიკა, ეს ერთი. მეორე სხვა იგივე, ხო, თქვენ გადაცემებში რა არის, ხო, ბოლო 3-4 კვირის განმავლობაში ბიუჯეტის გამჯობლების კითხვით ჩვენ ფინანსამის 4-ი თვალ მე ლიდერი ქვეყანა გავხდით და იშვიათად ყოფილა ეს 100 ქვეყანაში, ეს ერთი ამ მესამე სახელმწიფო აუდიტის კუთხით, ხო? ამ ინსტიტუტებს საერთოდ ინსტიტუციონალური წესრიგის და ბოლო პერიოდის განმავლობაში ევროპული აღიარების კუთხითაც ეხლა წლეური ანგარიში ქონდა, როდესაც ჩვენ ბიუჯეტის საბიუჯეტო ხარჯებზე და აი ამ თვალსაზრისით კონტროლზე იყო საუბარი, ეხლა აღნიშნავთ ევროპული კუთხით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მაკრო პრუდენციალური ნორმების თვალსაზრისით მაღალი შეფასება დაიმსახურა. ამიტომ გარდა ამ მიმართულებისა კითხვის შესების ამ სამ უწყებას პროგრესი ქონდა. ველოდი რომ აემებს ახსენებდით ამ კონტექსტში, თქვენ ძალიან ხშირად იმეორებთ ხოლმე, რომ ქვეყანაში აემეფის ყოფნა არის მნიშვნელოვანი მათ შორის ინვესტორებისთვის, ნდობის თვალსაზრისით მათ ქვეყანაში მოსაზიდად და ასე შემდეგ. მეტყვით თუ არა იგივეს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის შემთხვევაში იქნება თუ არა ესეც იმის წინაპირობა, რომ თუ საქართველო მიიღებს ამ სტატუსს, ეს გაზრდის ინვესტორთა ნდობასაც. ბუნებრივია, ჩვენ ამცანა არის და ჩვენ ამ სურვილი გქონდა და ამ სურვილს დღესაც გვაქვს. ჩვენ აქეთკენ მივდივართ, ჩვენ ეს გვინდა, აქედან გამომდინარე ზუსტად ეს 12 პუნქტი და დღესაც მიუხედავად იმისა, რომ მე რამდენადაც გუშინ მოისმინე ვადა გადავადდა ახლა, ხო, ჩვენ გვინდა რომ ეს პირობები რამდენად შესაძლებელია მოკლევად ერთუნდაც ამ 6 თვეში დავასრულოთ ჩვენ ამ სურვილს. გვაყვარა. ჩვენი კუთხით თქვენ ხე კომიტეტის კუთხით, რომელსაც მე ხელმძღვანელობ, მნიშვნელოვანი სამშვიდობო ჩატარებული გვაქვს ზედამხედველობის კუთხით, ამ უწყვეტობის ზედამხედველობის შეფასებით და ასე და საშემოთ რომ რატომ გამოგვაყოლეს ბატონ ირაკლი, როგორ ფიქრობთ? რატომ გამოგვაყოლეს ასე ვთქვათ საშემოდგომო მაშინ? გულისხმობ რატომ ვერ მივიღეთ კანდიდატის სტატუსი? რას ფიქრობთ ირაკლი კოზანაძე? ჩემი კითხვა არის თქვენთან. მე ფიქრობ რომ ასე ხელისუფლება ეს ვიცით. მე ფიქრობ რომ ბევრი შეფასებები იყო. ამიტომ თქვენი აზრი მაინტერესებს. ხო, ნუ ბევრი შეფასებები იყო, ხა ჩვენ თქვენ იცით რომ ჩვენ ქონდა ასეთი გეგმა რომ 2024-ში უნდა შეგვეს ეს განაცხადი და შემდეგ უნდა ყოფილიყო პროცესები დააჩქარა იმან რომ კატასტროფა ხდება, ხო, ამ რეგიონში, რუსეთ-უკრაინის ომია, გეოპოლიტიკური შოკია, რომელიც გავლენას ახდენს ყველაფერზე და ეკონომიკაზე, ჩვენ ამაზეც ვისაუბრებთ. აქედან გამომდინარე რომ პროცესები დაჩქარდა. პროცესები დაჩქარდა და გამომდინარე აქედან რომ სამი ქვეყანა ტრიო იყო არჩეული, რომელთან მიმართებაში და გარკვეული გადაწყვეტილებები იქნა მიღებული. მე მაგალითად მიმაჩნია, რომ ჩვენ რეფორმების კუთხით ბევრად წინ ვართ. ყოველ შემთხვევაში იმ პროფილური მიმართულებით, სადაც მე მუშაობ, კომიტეტს ვამბობ, ამიტომ ახსენეთ სამწოდა კიდევ ზედამხედველობა დაზღვევის შეგვიძლია, ბევრ დაზღვევაც დაზღვევის ზედამხედველობა შეგვიძლია მიმართოთ, ბევრად წინ ვართ, ვიდრე ის ქვეყნები, რომლებიც ჩვენთან ერთად იყო. სადარ გამოვიყურებოდით უფრო ლამაზად? ყველგან გამოვიყურებთ ჩვენ ლამაზად, გამოვიყურებთ იმ მიმართულებით, სადაც გამოვიყურებთ იგივე ცენტრალურ ბანკთან დაკავშირებით საკითხებზე, საბანკო ზედამხედველობასთან დაკავშირებით. ახლა მე ნახე მაგალითად წავიკითხე გუშინ და გუშინზე, ჩემ კოლეგებთან მუშაობდი მაგალითად იგივე ფინანსთა სამინისტროში, ეროვნულ ბანკთან, ძალიან მჭიდრ ხალხთან, ვინც სავალუტო ფონდთან ერთად ჩვენთან ერთად მუშაობდა და ეს მემორანდუმი კი ხო ხო ეს
să văd tot fondul de scădere, de la ce întâmplă, că și de tot gaviere, de tot avicitri, de sadra, e hodor, ogură, de tot schit, cum e cum e, că de tot gaviere, de la petra, da. Că araciul e ușef a sebebia, e gimă, că te-a mai cu zidan hedul, va să ne coci, cum ți-a ares, am nagava un job, sunt fiscalul consolidația, da, se șem, tu, e gimă, are bugetul, cam ce rol, va să ne coci, cum ți-a ares, competenția, scorul, cotche. Zogă de drum și ocadul, sadaris, problema, mengoni, arcii de Pidi picri, v-am spus că tazi era bistoasă, să zicem, trom să sama tu o reformă, are sub idei probleme. Ne-am salvat, prin cotrit să dacem reformă, pentru că ca te vol, să dați meu acel mas, să zicem, lobby zonare. Am idom ghisom, am kitos, gardit. Mi-am zis, am tot să zicem reformă, mi-am scutit ce am arțin. Mi-am făcut un tan, mi-am arțin vași, om ne-am tanat să dați ce am dihavit. Ok, tu am ara ordinalul, care vași, verni viret, cergerovit, candidatii status. Mi-am smis, da, ca gevit vechi de stilul meu, cu datul când spasul heps, magra, mașina modia se kithaut, dres, Elena Matsai kitha, harcel s-a luat kithet, aba ragava, etot vizia, da, mu kide boli, fundatorul este s-a uzdau, chiar au gol, da, sam am de scada guiva, des mereșe gafa se to vizia, da, mu kide boli, dres, mi reps tu ara sa cartolo candidati status. Ce unde va câte ce nici să fie, ce nu cred, ce taurul ban parlament, ban centralul ban cu aia, ce nici să fie unde va câte ce pasă vei mai tema, mi este neagătul care orientează orientarea lui. Fondul să fie unde să câte bilde va câte de ce nici să fie. Ce vă ce nici să fie. Este tormete puncte iar, cu tormete puncte unde am și rebet, vise pasă fiz gevlo vizona să da țari, man tau să fie unde va câte mi mă ce nici să fie, ce nici să fie să va câte bilde. Ki de erti minte dau amatoi, mă dreaz de salvat. Sor politica s-a luat armă, bolo periodic, ca nu așa, tu dați bolo o trihotiță în zgamă, zustat amitul are rom, economica asta, dacă aș fi dar două lui, da, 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 politica fiscaluri, monetar, da, și vi-a dat imi s-a rupt inflația asta, dacă aș fi garcoul, probleme, vă sori romari, să amit o bolo. Eu vi s-a obrat, am zis, mi-a obrat, mi-a dat rumt, când am din germe hazi gausuit rom, ai gunda rumt, cu atât de când vrei să-i tac ma copil de suco, este tormeti prioritate, mușa opta, mușa obas gausuit. Suit, cazi raz nișnav se este șesă zloarom, tocat Sakartvelos parlamentma, tocat șuebule baze, arda de gebze, uarit cu asta, tocat activura din ușa o să speriodit. Uamrau teme bimax, rumulit sa comitetu, donizem zadeva, mi-magal dar am acces de moro, Parlamentul nașcul și șeful se bucă examinile, parlamentul stă vdomare, mă scoate șuristele, da, pasă și Roma, Anton Sacualsic, am trasa și ce arcone probleme. Mihedat Amisa, Mihedat Amisa, Mihedat Amisa, că de atunci ce în Tisesare, vectorism, martul lui Vasaita, ce în Vidor, am asta, alternativa, ara, am crezut, ai scris că nu unde ți-a vite, s-a chit când ai tot omul, ce în tagava, ce ulebriu, am mocul dau eu, am înțeles, dar mi-am cinat al de titlul când am înțeles, dar Ola ferona gava, că tot am spus. Mi-mi tot cuiu, esar, sa cartul, halhista de unde, helis plevis, arceoane, eurocafșirita, europolisiv, ce s-a iertat. E bătă, vidre, economica se gada, o tvată, ne regli, ai mai înț minda kithot, am tema să dau hulot, ai sagam, sunt televizor, tan ruci. Da, ucurăm ca informații, ucurăm kit hulot. Cali suflebi să-ți armăm adgele frus, da, am asfule bostos, gneva tot când scolege, gneva tot pe ucnebi dan, ucna uri pormit gasul deputat. Ai, martfa mă interesează, argici de bat, kit hulot, sacartul vici, mi s-a itmi dismagram, eseni s-a itmi dia, nu? Argi, ultimati gand schadevodi, rigi. Am adamene, s-a stariant și se gneve de gand stebi, da, tariant și surulebi. Zustat, amito gagete, smat, izgan schadele, grad, izgan gagete, amito gavidne, čuenga. Pe sa damia ne bi... Dar ce ni le bi țara, kleben magali? Cum, ar fost în toa și este, pe sa damia ne bi, ar fi ceni colegi, nu, cu colegi, pe parlament, ci comitete, stau și domare, da, tavi se sac, mi se înzvane, amito condat, mat, ce gleme, movis mine, te zan schadele, ce. Mi-ați magali, tati, eu practic, stomaze, gavi, ge interes. Nimic de zgavi, gero, de sa se smat, ghitrați, am făcut, am făcut,
გავიგეთ იმ დღეს, მაგრამ ნუ რა. და ალბათ არც მოგწონთ მათი განცხადება. Ну ხა, მომწონს და არ მომწონს ეს მათი ის არის სურვილი, მათი კიდევ ერთხელ გიმეორებ, მათი სურვილი იყო ესა გააკეთეს განცხადებები და დღესაც ამბლით მიდიან. მე ჩემი გზა მაქვს, მე ვიცი რა უნდა ვაკეთო, მე ვიცი რა მაქვს გასაკეთებელი, აი თუნდაც 12 პუნქტი და რაც არის, რა გავაკეთეთ და საით უნდა წავიდეთ. ყველა იმ უწყებასთან მიმართებით, რომელზედაც ჩვენს კომიტეტს, სადაც მე მომშაობ, აქ საპარლამენტო ზედამხედველობა და კიდევ ერთხელ მინდა გაგიმეორებ, პარლამენტში არის 15-16 კომიტეტია და 50-ში არ გამოგივიდეს მთავარია, ხო ხვდებით ჩვენ რაზეც საუბრობთ? Rusului gavi romaris lebe drag de șuca. Ara, bebe comitetea. Ara, tavarie grea, ale poți să ne Tavari Hazi, care s-a luat în zonă, când a fost dat în șah, m-a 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 dat în șah, 50% sa parlamentul sa knevit mi adres mi tkoms iqavs ai am komitets. Zalyan mishnolovani ekhlats sofliu bankis misia chamodis romelis tkhoven sabyudzheto kontroli da im kontekstshi romelis tken gaintereses evropavshi da urtiertoba rogor khdeba ari tu are srul qopili da akas minda aghomsto germanuli modeli go gadmeobuli me vimushave zustat amasten dakavshirebi GIZ-i dakokhmara da rats german bundestagshi khdeba isteba sakartvelos parlamentshi imastan dakavshirebit rogor unda ganikhilot სახელმწიფო აუდიტის დასკვნა. კი ბატონო, როცა უცნაურობებიც ხდება პარლამენტში და ამას თვალი უნდა გავუსწოროთ. 2021 წელს ყალბი კონცენტრების ტრანზაქციების რაოდენობა კვლავ დიდი მოცულობის იყო. ამის შესახებ ფინანსური მონიტორინგის სამსახურის ანგარიშია საუბარი. ანგარიში არა დასახელებული უშუალოდ რა მოცულობის ტრანზაქციები შეასრულეს ამ კონცენტრებმა, თუმცა უწყება ოპერაციების მასშტაბურობაზე მეუთითებს. მსგავსი კომპანიები იქმნება ძირითადად საზღვარგარეთ მყოფ პოტენციურ მომხმარებელთან კონტაქტის დასამყარებლად, რომლებსაც სთავაზობენ სხვადასხვა პროდუქტის შეძენას, ინვესტიციის განხორციელებას, ასევე ვალუტის კურსებს და ბინარულ ოფციონებზე თამაშს. თაღლითური ბიზნესის შექმნილი კონცენტრების შემთხვევაში მსხვერპლი ან საერთოდ ვერ იღებს წინასწარ შეთანხმებულ მომსახურებას, ან იღებს გაცილებით დაბალი ხარისხის სერვისს, ან კარგავს იმ თანხას, რომლითაც ეგრეთ წოდებული ინვესტიცია განახორციელა. ნათქვამია ფინანსური მონიტორინგის სამსახურის ანგარიში. ცხეთაში უოთერლენდის ახალი საწარმო გაიხსნა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინფორმაციით წარმოებული პროდუქციის 80%-ზე მეტი ექსპორტზე 10-ზე მეტ ქვეყანაში გაიგზავნება. საწარმოში, სადაც 100 ადამიანია დასაქმებული, მტკნარი და მინერალური წყლების და ლიმონადის წარმოება მიმდინარეობს. ახალი საწარმოს მშენებლობაში კომპანიამ 3 მილიონ ამერიკულ დოლარზე მეტი ინვესტიცია განახორციელა. ვიცე-პრემიერ ლევან დავითაშვილის განცხადებით, სახელმწიფო პროგრამის საწარმოი საქართველოში ფარგლებში მცირე და საშუალო საწარმოების განვითარების ტემპი საკმაოდ დამაიმედებელია. მისივე თქმით, მხოლოდ მცხეთა-მთიანეთის რეგიონში 300 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია განხორციელდა. მცხეთა-მთიანეთის რეგიონში, ნატახტარში, მორიგი ახალი საწარმო გაიხსნა, რომელიც გადამამუშავებელ წარმოებას წარმოადგენს. საწარმოე საქართველოს პროგრამის ფარგლებში შეიძლება ითქვას, რომ საწარმოე საქართველოს პროგრამის ფარგლებში მცირე და საშუალო საწარმოების განვითარების ტემპი საკმაოდ დამაიმედებელია. მხოლოდ მცხეთა-მთიანეთის რეგიონში 300 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია განხორციელდა და დაახლოებით 300-ზე მეტი პროექტია დაფინანსებული სახელმწიფოს მხრიდან. სახელმწიფოს მხრიდან თანადაფინანსება საშუალებას გვაძლევს, რომ გაიხსნას ახალი საწარმოები ან არსებული საწარმოების გადაიარაღება მოხდეს მოდერნიზაცია, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის ის სეგმენტი, რომელიც ექსპორტზეა ორიენტირებული. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი პროექტის ფარგლებში კიდევ ბევრი საწარმო შეემატება, რომელიც გააძლიერებს საქართველოს საექსპორტო პოტენციალს. საქართველოს დერეფანში ტვირთბრუნვა გაიზარდა. წლის პირველ 5 თვეში სატრანსპორტო დარგებმა 16.6 მეათედი მილიონი ტონა ტვირთი გადაამუშავეს. 6000 ტონით მეტი შარშან 5 თვესთან შედარებით. 18%-იანი ზრდა ქართულ პორტებში, სადაც 5.2 მეათედი მილიონი ტონა ტვირთი გადამუშავდა. თითქმის 10%-ით გაიზარდა გადაზიდული კონტეინერების რაოდენობაც. ბათუმისა და ფოთის პორტებმა 180.573 ერთეული კონტეინერი გადაამუშავეს. კონტეინერების
მხოლოდ 15%, ანუ ფოთის სპორტში გადამუშავდა. Რაც შეეხება ტვირთის განაწილებას, 3.1 მილიონი ტონა ტვირთს ფოთის საზღვაო ნავსადგური მოემსახურა. 2.1 მილიონ ტონა ტვირთს კი ბათუმის ნავსადგური. Cartulica compania Antre London și Rigit Mesame Pilials Momal Coiras Gaxnis. Rogort BMG Stan sau Prisas Companies Comunicația Bishams Ranali Liga Mikauta Ziaganishnaus, Esikneba Booking Misa Sahlesta Velazi Achlus Mdebare Piliali. Antres Ahali Obiectis Casaxnelat Companiam, Sama Sormuzda Tietasi Puntis Investiția Gana Horțela Darva Samușau Adgilișekna. Companiis comunicația bisxamzganeli aghnishnavs, rom Londonshi dasakmebulebis gadamzadebis kursebs, sakartveloshi mokmedi Antres filialebis gamotsdili tanamshomlebi akhortseleben. Dges Antres kseli Londonshi 3, Azerbaijanshi 6, sakartveloshi ki 14 filials martavs. Altoboshi Sopel Kvilishorshi Prometes Mghimesan Akhali Sastumro Kompleksi Promete Epic Hotel and Spa gaixsna. Proekti 26 nombrian sastumros, Ghvinis Muzeums, restorans ori tipis aus, jacuzzis da saunas aertianebs. Rogorc BMG sastumros ert-ertma mplobelma Nino Japaridzem ganuchada. Sastumros proekti atsarmoes sakartveloshi mkhardaqerit ganxortselda da jamshi 3 milioni laris investitsia chaido. Misiunea de cămit s-a stumbrat și gândit să bisericule pe sezonze, s-a schiulat ora să urmăți laria, s-a stumbrat regiunii, s-a măsădat mians asacmeps. La Godeșim de bare, Mahașuile Bisrancio Partov de ba, adgulze samieta si kvadratuli metri sa gini bosmoc obat schene biseda, sa ciro inventaris ședzena i gegmeba. Ca partuă bisuis ora sieta silaris investiția cai do tanhis mobilize baki, business masakatulus bankis mharda gerit ședzelo. Rogorc Mahașuile Bisrancio schelmzoaneri, givi Mahașuile Agnișnav sa amdroistuis obiecti, sa gini bos schene bisatuis gankutul sa girito sirvcesta, evrostandarta bise se bamis tavla sa ertianeps. Amestan rancio mamhmarebels sa schenos notul. Urepsat stavazobs. Samo mavlod adgilze kotajebic moiz oba. Ratastumbrebma obiekte darčenat shedzlon. Aghsanishnia rom proekt ish jamuri investitsia 500000 laria. Cartulii nu șisem țarmobeli startupi ahali gemuebis tamatebas gegmavs. Am droistui startupi odhisa heobis nu șis producte psaertianeps. Record BMG stan startupi stampuz neblebi atschadebe în compania exportat gegmavs, da am misnit partnereptan activur molaparak web sațarmobeli. Motive informații nati uahloes period și sațalul market epșit gairideba. Android Twisky producti mholot pshvil hipermarketeb shia khelmisatsdomi. 4 saheobis nushis khemsis mtsarmobeli startupi Gnati 1 tslis tsin 100000 laris investitsiit dafutnda. Gnatis mtsire satsarmom pirveli vetsels 400000 kilogrami nushi gadaamushava. Vini sezon numărul 1 obiectiv scăzută Tbilisiți gegmavs. Record BMG companii de amputnebel matica dugașul maganuț xada obiecti capartoibas kveqni sazgrebs garetats gegmavs. Mat shemotavazeba ukve aqt Shvedetidan. Vini sezon numărul 1 momxmarebels kakhetshi 2019 წლიდან masbinzlobs. Turistuli obiecti saojaho tipis marans ezus da saxs aertianebs. Obiecti servisebi ghvinise da arqis degustatsias, traditsiuli kakhuri samzareulos dagemovnebasa da kakhuri etnografiuli elementebit svada ursa aertianebs. Compania Novagi romlis martsqis atburebi 500 kvadratul metrs aertianebs gapartoebats gegmavs. Compania martsqis atburebs damatebit 500 kvadratul metrze muaqobs. Qo qovltviurat adglobriv bazars ki 70 kilogramamde martsqit muamaragebs. Rogorc Novagis direktori Georgi Jologua aghnishnavs, tsarmobis gazrdis gadaqotileba magali motkhovnidan gamomdinare miiges. Misiunea cu mizat burșii biologii urat subta martsqis realizațias adglobriv fermereptan da khilbosneulis magaziebshi akhortseleben. Aghsanishnia rom Novagi baghs sakartvelos bankis dakhmarebit apartoebs. Kompaniam bankisgan 40000 lari moizida.